შაბალანტესთან ბალაჰო ბალაკასა. სამი ძმდა მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ისევ არ დაბრუნდა საეჭო კაცი. აუ მანდუნა კოიძე იყო შესული რესტორანში აჩიკო, სადაც მოათრია ინდური რაღაცეები. მართლა? ქალი იყო ცუდად ფერიარედო სახეს, მართლა. ანუ რაღაცები ხო მინახავს და ესაო, ეს არისო, და დაეცა შეჩემა, გაითიშა. სადკეთე? სადაკეთებს ნინჩი შეჩემა. შენაზე ხარ როგორი აცრილი ხარ, არაფერი არ მოგიგია. ბიჭო, კუჭი მეშლება შეჩემა, აღარ შეიძლება მე. რატო ზიხარ ტუალეტში, რატო მაგიტო? ყველა ნახევარი ინდოეთი მაჭამე იმ კაცის გამოგზავნილი იყო იქ ქუჩაში როდის ხო ფეხით რო ასულებს ხოლმე. მაგის ბიჭი იყო საქართველოში, აქ სწავლობს სამედიცინოზე. აუ დღეს გვაქვს მართლა ყველაზე კაი ხანია პიცები არ გქონია ეთერში და პიცა გვაქვს დღეს რა საჩუქრად. მოცო. მაგრამ პიცა გვაქვს, აი ბევრი პიცა ხო არის მუცუ შუცუ, შეგეც შუცუ. რა 1000 პიცები არის. ეს არის მოცო. ხო, რატო კი იცი მოცო? ამის დაფუძნებელმა რომ დაიწყო პიცის წარმოება, გვარად არის ვალერი მოცოშვილი რა. ხო და დაიწყო აგინაო მოცო რა, მოცოს ეძახდნენ რა. კაი ამიტომ დათავდა ისტორია და მე კაი ხანი რო გავიდა, გამოხდა ხანი, ტაქსისტი იყო, მომაც გაუჩერა მანქანა და ეუბნება რომ საერთოდ წაგიყვანთო რა და ნიცაშიო. რა ნიცაშიო ტაქსისტი ვარო, რა ნიცაშიო. ნიცა ყოფილა ბარი თურმე რა, ნიცაშიო და ნიცაშიო და რა ნიცაშიო შეხო მოცო ხარ მოცო და ოპა არ წახვიდეო მოატრიალებინა მიიყვანა ფართი იყო გასაქირავებელი იქა იყიდა და ააშენა გენიალური ისტორია ეს რატო იცი აბა იმიტომ რომ მოცო გარდა პიცერიის არის ბარიც მართლა აუ შიქო არა ეხლა რაღაც ზეგონებს მეგობრო მე ძირითადად სუხა მგიდია ისტორიები ხომ ვით საჭმელს აგზავნის მართლა აი ეს არისო, აცი მეუბნება რომ მოცო ბარიც ყოფილა, ამათია შეჩემა? იგივე რა, პიცერია ბარია. ოიცა შეჩემა, ჩვენ მარტო პიცის ფული გვაქვს აღებული. ბარის არა გვაქვს, აჩიკო. ძალიან მაგარი. შეფუთვას აღარ მასშტაბით, ძალიან მაგარი. აი, მართლა. რაღა ეს და რაღა დენის სოჩიკი შეჩემა, აი, თავის პლომბებით. მართლა, ჩემთან წესიადებს გახსნი, ერთად არის ჩალაგებული, ეს ძალიან კაი არის, ეს ანუ ესე უნდა იყო, მალადეც, კალცონია. მართლა კალცონია. და ერთად მე მეგონა ბევრი იყო აზელი და ოპა. ჩემი სარკაზმი, ის მაგარია. ცომი იმერული ხაჭაპურისა. ბიჭო, ცომი მაგარია. ცომი არის, იმენა ეს ხობა ხოლმე ეგრე რა. იტალიელები ამ ცომის აკეთებენ. მე ხოსუბეძებ პიცებს ცომი უნდა იყოს მოზელი აი ხრაშუნა რაც აქვს მე მაგაში უნდა გაბწყდეს და ეგ თუ აქ ესე იგი ვიღაცას ხზე არ დაუკიდებია რა იტალიაში ვჭამეთ პიცა ესე ცომი კალცონე 10-დან 7 ოლა აგადო ხალხი მიწერდა რომ ის არისო მახარო გამაგარი ხარო თუ რაღაცას მიწედა. აუცილებლად დავეთანხმები სულ ყველას. პიცა მოცო რატო და მოზო. ანუ მოზომილად არის ნაჭრები. ოპა! ოდიში კლანჭი აქვს ამას, ძუძუკები აქვს. მართლა ორი მოხში. როგორ გაიშალა ნახე? დაჭრილია მალადეც მო. ამას აქ ზეიდან აი ეს უწუწუები მაგრა ზემკინია. პიცა იტალიელები ეს რო დანახო. ის არის კაპუსტა რუკოლა, ზეთისხილი, წოუწი და ხახს ხედავ. და აი ეს რა არის? ეს ვეგანური ხო არ არის შეჭა. აი ეს რა დედი არის. ხორციელ გამეპაროს. ჩირი. არა და კლიავის გემო აქვს. ვა. მიხელა ცოტა თბილია. ცივი არ არის, ძალიან გემრიელია. ეს არის ვეგანური თქო გეუბნები. ვეგანებისთვის ყველაფერი შეცვლა, პომიდორის ხო პომიდორი არის. ხორცად ხორ გადაუკეთებია შეშება. არა, ვეგანური წესი არ მოყოლია. ვადრე ვეგანების ჯგუფში ვარ. ხო და ვიღაცა ტიკტოკელები არიან და ხორცს ჭამენ აი ესე რა. როგორ დიდი იქნება იყო ის შეჩემა.
ბიჭო, მე რას ვერ ვიგებ, აი, მე ვარ ვეგანი. იმის მაგალითად, რომ გავავრცელო ჩემი ვეგანობა, თუ მგონია რომ სწორია. გავხდე პროპაგანდისტი. ოღონდ კარგი აგებით. მაგივრად, ვაჯო იმას ვის ხორცს წამს. ანუ, აუცილებლად საკუთარ ვიკმენ და ეგრე შევჭამ ხორცს ზე მკიდია, მართლა. კიდე არის რამეები შეჩემა. მოიტანა. მომე, მე გავხსნი, შეჩემა, შენ რატო ხსნი? მომე რა. ესეთი ბოლოს. ეგ არის რა, ჩანგალი მოიტანეს? ერთხელსფერი ჩანგალი. ეს როგორსფერი? მოცუს, ეს რა მოცუ არის? ალექსანდრეს უყარს. მერწამი. ეს გიждდება ამაზე ალექსანდრე. ძალიან გთხოვ სახში ალექსანდრეს გავმოგზავნოთ ყველაფერი 2-2. ათიდან 9. აბა რა. მე ხوار დააბდეს, აუ ძალიან გემრიელა. უცა პიკანტური გემო აქვს რა. ობიანი ყოველსაათ. მე პიშ გემო თამაშობს. ოღონდ მაგრამ ვაფშე, ანუ 2 წამით ერთ გემოს ვერ გააჩერებ. მართლა გეუბნები რა. იმიტომ რომ соуსი მე დახუია. კალცონი არ ყოფილა პირველი პროსტო სენდვიჩია. სალფეტკი არ მოაყოლეს. ბევრია სალფეტკი. რა? არა, იაფიღის პროსტო ის არის. ხო, მაგრამ ვიძეა რა, იმას აჯობია რა. გამჭვირვალე პლასმასის ისინი. და მაგაზე გამდილი არის. ოქროსფერებიც არის, უფრო მაგარი ვიძეა. კაუჩი ეს იყოს, ამას მივაყოლებ ხოლმე. აი ესეთი ჭაო მევასებს, წვენი, სალფეტკი, ჩანგალი, პიცა, соуსი. და დღეისათვის პირველი რენდომ თემა ზონდი გადაგიყლაპიაო. ბიჭო, ძალიან ცუდად ძალიან რა. არ ვიცი, 20 წლისა გავხდი და კუჭზე რაღაც პრობლემები მქონდა. შემიდეს წადი ზონდი გადაყლაპე. ვიცოდიო, ძალიან ცუდია რა. თავყოში გელა ნანობაშვილია ეხები. იმასავე ჩაეწერო, ჩავეწერე გავიარე ხო ზონგი და წავედი ზონდის გადასაყალბად. ქვედა სართულზე. 123 ოთახშიო შედიო და დაჯექიო. რავი მე რატომ მეგონა 123 კაბინეტში რა. შევედი კაბინეტში დავჯექი. უროლოგიაში აი ეს გააღებიო ზონდი აი ეს ჩემი პატარა ზონდი ეს არისო. ეთქი ძიექიმო შიქხუარა რა შენი პატარა ხუარა. გააჯი აქედა ჩემი ამოცხე ეგრე გამოვიქეცი ბიჭო რო წამოვედე მე ფეხი ესე გინეკოლოგის კაბინეტში დავეცი შეჩემა აი ესე მთლიანათა ძლივს ამოვისუნთქე შეჩემა მე ვეურევი ამ ქალს რომ პირი გააღე ვისუნთქო მეთქი გაიგე გინეკოლოგი პირი გააღებინა ვსუნთქავდი შეჩემა მე მანდრიდან გამოვიგონი აკვალანგი ჩემი ინსპირაცია ეგ იყო აი ეს რომ გავიკეთეს ზევითის გავაკეთე და აი რა არის ანუ მარტო ციკოლი არ არის გამოგონები. ჩვენც რაღაცებს ვაკეთებთ. პირველი რა გახსნა ამ სიტყვაზე? შეკრებითობის დროს სროკი მახსენდება ეგრევე. არ ვიცი რატო. ევთანაზიაზე მახსენდება ჩემი მეზობელი, რომელიც 120 წლისა იყო და ჩავარდნილი იყო საწოლად. შვება იგრძნო ოჯახმაც. შოპენგაუერზე მახსენდება, კაჩე, თეთრები უნდა ეცვას თვითონ ეს ვინც არის. თეთრი საროჭკა პლისები უნდა ქონდეს შარვალზე და 90-იან წლებში თეთრ აძინაცეთზე უნდა იჯდეს რა. ვინ არის ესე? ხო, მაგრამ ვინ გახსენდებაო და ეგეთ აი შოპენგაუე. შოპენგაუე რაღაც აძინაცათი თეთრი აი ხო აი სუფთა უნდა იყოს ცოტა შავი ფეხსაცმლით. ანუ ეგეთი რაღაცები მახსენდება. ალექსანდრეს დაბადების დღე იყო რამდენიმე დღის წინ ყველაზე მეტად რომელიც საჩუქარი გაუხარდაო. ყველაზე მეტად გაუხარდა აჩიკოს საჩუქარი. ეს არის თოფი, რომელსაც დაათრევს და ბევრი საჩუქარი მოუტანა. ძია აჩიკო. მამას არაფერი მოუტანა. უშავს რა. აბა ბავშვს დაბადების დღე ჯერ მამას უნდა მიართო საჩუქარი, რომ გული მოიგო. მაგრამ აჩიკო გამოდგა და მეორე არის გასართობ ცენტრებში ისინი დგას ხოლმე ბურცროებში, ხო იცი თქ თქ თქ. წყალ. ეგ რა არა უწყია ჯერ. მაგრამ არ იცის. პირველ დღეს ძალიან გაუხარდა დაათრევდა და სკაფში შემოდებინა მე ავაწყოთ ბავშვებთან არ გახსნა. და აღარ ახსოვს ახლა და მეც არ ახსნი იმიტომ რომ სახში ადგილი აღარ არის ამდენი რაღაცის მერე. შემდეგ პიცაზე გადავიდეთ. მოცო ოპა. აუ დუბაის შოკოლადით არის შეჩემა ეს.
პიცა დუბაის შოკოლადით. პიცა დუბაის შოკოლადით. აი ეს მწვანე რა არის თუ მეტყვი? არა, მე ვიცი რაც არის. უკვე? სუნზე მაკარონი არ გიჭამია შეჭმა მწვანით, ის პიცა სხვათა შორის როგორ გავარკვიეთ მაგრამ. იყო შეფის პიცა. პიცა შეფისგან, ეგრე ქვია. ეგრე თქვა, ვეგანური არ იყო? მაშინ შეფს პრობლემები აქვს. აუცილებლად. შეფის პიცას ხორცი არა. შეფის პიცა შევ თვითონ ვეგანია შეჭმა. შეფის პიცა? 10-დან 7. რა არის? 8-9. რა არის მუზა? სპაგეტი არ გიჭამია? პესტო არის? პესტო, ხო. თან ზაფრი პესტო არ არის და უხდება. ამბოლოს მე ხო გამყალებდი შეჭმა, ჯერ ხორციანი არაფერი მიჭამია და ბოლტზე მინდა დავლუნჩოთ ახალი ამბავი, ბოლტს დაემატა ბოლტ პლასი. ბოლტ პლასი არის ამბავი, რომ შეგიძლიათ პირველ თვე უფასოდ გამოიყენოთ, სადოთ რო ჩართავთ. ყველა შეკვეთა არის უფასო და შემდეგ ყოველთვიურად გადაიხდით 9.99 თეთრს, ანუ თითქმის 10 ლარს. ბოლტ პლუსის მომხმარებლები იქნება პრიორიტეტული და პირველი იმათ მიუვათ საკვები და ზოგადად ანუ იდეაში ბევრად სწრაფია, ბევრად მოხერხებული და ASШ რა. როგორც არის ადრიან კლასიკებში 5 პლუსი, ეგრე არის ბოლტ პლუსი. იყო. ანუ პრიორიტეტული ხდები და უფრო მალე მოდის საჭმელი რა. ჩვენი სპონსორია Bolt Food-ი მეგობრებო. შეგიძლიათ გამოიძახოთ ნებისმიერ რამე Bolt Food-დან მიირთვათ გემრიალად და Bolt Food-ი არის Bolt Food-ი და არა Bolt Food-ი. კრინჯი იყო ეს ხუმრობა, მაგრამ კიდია. და აი ხა ხმეთო რამე ახალი ტელეფონი გამოვიდეს ხომ ამერიკელებს როგორ აქვთ ისი მე თავში ეცემათ ტელეფონები რა. აი ახალი ტელეფონი გამოვიდა. რა უხიხულობაში ვარ. რა არის ეს? ტელეფონი გამოვიდა ბიჭო? ზუარო წაიღო. მეგობრებო, დღეს ეს ტელეფონი არავის არ გინახავთ კი არც გამოსვლა და ანუ ქარხნიდან მოდის პირადად, ანუ მართლა. ხო ძინი, მე მაქვს. ჩამოვარდა. ხო წაშალი ისტორიები Google-ისა. კაი, არავიჯო გადაცემას რამე ხმები არის, კაი მიდი. ეს ტელეფონი არის Honor McGregor-ი. იგივეა, Honor 400 სერისი. სერი ფერია თუ რაც დახი. ეს არის 400 Pro. ამის გაყიდვები ჯერ მეგობრებო არ დაწეყებულა. 6 ივნის დაიწყება ამის გაყიდვა. ტელეფონი არის იდეალური, ანუ ბევრი რაღაცაა გამოსწორებული. Touch-ი და დინამიკა მენიუსი შეცვლილია ბევრად. აპლიკაციების გახსნაც ბევრად მარტივია და ყველაზე მთავარი რაც არის, ვისაც გინდათ რომ iPhone-ი გქონდეთ და არ გაქვთ iPhone-ის ფული მაგალითად. ბებიაჩემი ვერაზოს ვერ გაარჩევს. ეს iPhone-ია თუ Honor-ი რა. შეგიძლიათ იყიდოთ, ეს თან ახალი კაპოტი დაამატეს აქ. მართლა ამას ახლა მატორში წყალს ჩამოვადებ და ახურებ ისე. 200 შეჩემა 6x ზუმი 50. აჩიკო შენი სული დავინახე ხა. 200 მეგაპიქსელი აქვს კამერა. ეს არის 3 კამერიანია, 200 მეგაპიქსელი აქვს. წინა selfies კამერა არის 50 მეგაპიქსელი. ბატარეას რაც შეეხება, ბატარეა 6000 მAh, 6000, ანუ რო ერთი დღე გეყოფათ რა. კაროში ტყაში რო გქონდეს ტელეფონი, ერთ დღესაც ვერ გაძლევს. თუ რამე არის სტრაფი დატანა fast charger-ი აქვს და იტანება რამდენ ხანში? მართლა 10 დათვალში იტანება. 15 წუთში 20 წუთში დაიტანა, წეგან დამჯდარი იყო. 26 მაისიდან იქნება pre-order იქნება 26 მაისიდან მეგობრებო, რომლის ამის ფასი ვიცით? გძეთა აი ესე 100-დან 200 ლარამდე მერყეობს. ეს არის გენიალური, მართლა გამოუშვეს εν რაოდენობით 2 წელს დაიღებთ 150 ღირს. მართლა ანუ სიგიჟი არის. 10 წელი ესეც ანუ მართლა გქონდეს პრეორდერები არის 10 წელს, აი 5-ით მომეცით, ანუ შეფუთვის გარეშე თუ აიღებთ, ადრე ნაყინები იყიდებოდა ხოლმე ეგრე. შეფუთვის გვიდა 50-ს, შეფუთვის გარეშე 10 თეთრი ღირდა ხოლმე და შეფუთვის გარეშე ყუთებში ჩალაგებულს 10 წელს თუ აიღებთ, 280 თუ 200 უნდა გადავამოწმოთ, 350 ლარი მაქსიმუმ. ტექნიკის მაღაზიებში იკითხეთ, ეს არის Honor 400 Pro. და რაც შეეხება იმას, რომ ანუ გაგიტყდეს ახლა ახალგაზრდობაში და იქ რაღაც თინეიჯერებთან გასვლა და ძმებო, აი ტელეფონი, ძალიან მაგარი, მართლა, ანუ ბიჭო ეს მევასება რა, აი, ძაგ და აი გახსენი მენი უკვე დაამოღამეს, ფეიდით გადადის რა ძაგ. ან გადადიოდა. იმის გამო კარგი ჩიპი კაი აქვს. კაია, საღოლ Honor ძალიან მაგარი რეკლამა მართლა. მე მომწონს, მაგრამ ვისაც გინდათ Honor-ი, დაურეკეთ Jo 2. ეს ხო ჭამე შეჩემ. ეს ხო შევჭამე. 10-დან 8. 9. არა, კაი იყო, მართლა გემრიელია. კალას თემის შეჭრაზე სიგიზე ლავი გაიკეთებიაო, როგორა. ლაივში. კაროჩე სიმსივნე დავამარცხე ლაივში. არა, ლაივში მართლა გამიკეთებია, ტიპი იმენა ფეხზე იდგა, მანქანით მივდიოდით.
ლაივში ვიყავით და იმენა დავსვი. აი, გეფიცებ, ნუ აი ჩვეულებრივად იდგა რაღაცა უკან, რაღაც გადასახადად ვიყავით და ლაივში რო გავედი, იმენა ტიპი დავსვი, დღესაც კალიას კი დადისჭე. მართლა. ლაივი რო ჩავთე, აღარ ვიყურებოდი, ავარია მომივიდა შეჭება და დავსვი ძმა ლაივში იმენა ტიპი ზის. ოღონდ ეს ინგლისური ზედსაცავის სახელი კი არა, ზეს. არა, იმენა ზის. ყველაზე დიდი რა გაგითამაშებია YouTube-ზეო. ყველაზე დიდი გამითამაშებია ძმაო, არ ბიჭო, მე ეხლა ვიღაცები რო დგანან, მანქანა გავათამაშებ და ბიძაშვილებს აგებინებენ. ოზი Nintendo-ს ათამაშებს და კალავერიგებს, მოგატყუეო, რაღაცები არის. მანქანა არის მაქსიმუმ დანელამაც გაათამაშა, მე საჭმელი არ გამითამაშებია და საერთოდ მანქანა. მე მამაში ვარ მაგარი და ის იმაში. ხება გაათამაშეს, მაგრამ მე მინდა რომ რამე განდი, ანუ ზია მახარა კინგი რატო არის YouTube-ზე, ანუ მე შემეძლო ამ ფულით იდეაში რაცაც ეხა ვაპირებთ და თუ გამოვიდა, წავსულიყავი შესაძლოა კორეაში და მე ვიდეო გადამეხო. არა, მე ეს თანხები შევინახე. მე შემეძლო ჩემი სიამოვნებისთვის სადღაც წავსულიყავი და რაღაც კონტენტი დამეტო, მაგრამ მე ეგეთი ადამიანი არ ვარ რა. მე ვარ შემგროვებელი. და ყოველთვის შეიძლება ესე მირეკავდნენ და ვიღაცები დახმარებას თხოვდნენ და ვერ დავეხმარო, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ყოველთვის ვაკეთებ იმას, რომ ვიღაცა ტიპი ისე გაბედნიერდეს, რომ მეორე აღარ მოუნდეს. დაველოდოთ, მეგობრებო, დაველოდოთ. შემდეგ გააცემაში ძალიან მასშტაბურ რაღაცას დავაანონსებ. ეს კაი. 10-დან 9. ეგრე ჩავსო. ეგრე ჩავსო. აი მე ეგრე ჩავსო. აუ ხორცი გამივადა. აჩქა, მოდი რა შეჭამე რა. რა. ეგ მგონია რომ ძალიან რა? რასო? ხო გემრიელია. 10-დან 8 ძმაო. აი მე დაჭკოს ხონა იდეა რომ პიცერი უნდა გავიკეთებინა სადაც აი მყუებში იქნებოდა ყველი. დაგვასტრეს ეგ თურმე იტალიელებმა. აი ნეაპოლში ვისაც გიმოგზაურიათ და პიცა გიჭამიათ. აი ეგეთი პიცაა. ეს არის ეგ. ეს არ არის ისა. აჭიკოს პიცა. ქართლის ბარკლები რო ესეთებს თვითონ აჭერზე. ღვიძლი, პაშტეტი, 4 კალბასი ზეიდანა დოქტორსკი, მერე მაიონეზი 3 ფენაზე, მერე კეჩუპი 2 ფენაზე, მერე ისევ ქათამი. მე ეს პიცა უფრო მიყვარს. ჟიზნე. ეხლა აჭიკო მითხრა რაღაცა, რასაც გავიმეორებ 1-1-ში მეგობრებო. აი, რა სახით მეორებ და რა ინტონაციით. ხის ხელი ესე ეჭირა, პიცა უჭირავს ესე. ვისაც გინდათ რომ თქვენი საძინებლიდან იტალიაში მოხვდეთ, ეს პიცა გამოიძახეთ და მოხვდებით იქ. თვალე აუ ვიდეო შევხვდა დღეს. ყილს რო უღებენ კაცს ნახე გაგ. სახში შემოღეს ეს კაცი წევს ესე. ეგ არ არის მუღამი. პლასკო უჭერს და ყბილი ამოღეს და ამოიღო ჰო და სოდიანი წყალი მიაწოდა ბიჭო. გამოსავლები მიაწოდა. სავლები მიაწოდა კაცს რა გამოიღო და ეს ყბილია გამოღებული ბიჭო იმით. ეს ხო და აბა ბიჭო ეს რო გამოივლო ჰო აბა არ ტიპს ისე ქონა გამჯდარი შეჩემა ყდებოდა გაქრე არ ვერ დააგდებინეს ვერ გამოივლო შეჩემა სანამ სადაგძელო არა თქო მანამდე ჩემი რა მეთქი იმენა აი გეპიცები ძმაო აი რომ შევეძლო ჩემ კბილებს ვაჩუქებდი მაგ კაცს მივიყო აუ რამ ვაიმე ჩემი რა მაგრა კბილი ამოგო პლასკაკუთი შეჩემა ცუდად არის გდია აჰა მალე გამოივლო და უსწრებ აი თვალები უნათდება და ეგ ცოტა იწევა და აბა აუ იპოვეჩი აუ მოდი რა ჩემი დედი ჩამაიღო შეხო რა ნახე სისხლიანი კადრები ხო არა ჩამაიღე ვაშინგენაცვარი გამაივლე ბიჭო გამოივლო შემიდე სამჯერ ჩამოყრა სამჯერ შემიდე გამოივლე ობრო ჩამაიღე ვაშინგენაცვარი ნახე აბა არ დალიო გამოივლე ისე კიდე რომ ყვირის ბიჭო არ დაივლო ხოდა გეუბნები ის არის მეთქი რაღაცა ხსნარი გამოყუჩებელი და ის და ის უკვე ის არ დალიო და ეს უკვე მე აბა წასვლების მაგარი კაცი პიცა გამოძახების სერვისებზე არის 20%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ გამოიძახოთ და ჯერ გაშინჯოთ თუ მოგეწონათ მე უკვე აღარ იქნება ფასდაკლება და მე ჩვეულებრივად გამოიძახოთ ხოლმე რა ჩვენი სპონსორია მამა მარჩენალი ბეცონი რომელიც ჩვენი სულის ჩამდგმელი არ არის, მაგრამ სულის ჩამდგმის გამგრძელებელია. ბეცონის გარეშე
მე ისევ 70 კილო ვიქნებოდი. ხავა 100. ვარჯიში უნდა დავიწყო. ეს უკნა. არც რომელიმე მის ბარტერი მინდა არაფერი და. იმენაც ეგ უფრო გაფუჭებს ბიჭო. შენ თვითონ შეუდგე, თავი გაიაზრო ამაში შენ თანხას იხდი და იმიტომ იხდი რომ გჭირდება. და თავი ზღნერვით არ უნდა ვეგდო ესე რა. ცოტა ხანში მე განახებ ცოტა ხანში ძმაო, ჩემი ხა ვჭამ 15 ხინკალსა, დიდებსა. 20-30 თუ არა ვიდე იმის დედამო. წავიდა, გადავკეცო რუკოლაი. მინდა ჩემი მანქანა ამაზე მუშაობდეს. აი ესო ჩავყარო რომ თეთეთეთეთ. არჩიკოს მანქანა გავაკეთეთ. არჩე ესეთი არის ხა, სულაც ჩასვი რა. ესეთი იყო. და რო გაკეთე და 4 დღეში გაკეთე ხაჩკო დაიწყებს ერთი კვირა დაჭიდო ხარ. 4 დღეში იმენა თავიდან ბოლომდე აწყო ძმაო კაცმა. არ მინდაო რეკლამაო ესე მითხრა. რა ყოველ დღე მირეკავდა რომ გამარეკლამეო ძმაო რა სახი. ავტოკლასი არის ტიპი რომელსაც დაურეკავ, გაატან მანქანას, თუ გინდა გაგიყიდის, თუ გინდა მოგიწესრიგებს, თუ გინდა რავი დედას ყნავს, აქ ეგ ფუნქციას რომ ჩემი მანქანა წაიყვანა და გამოიყენე როგორც ქორწილის მანქანა. და აბუქსავს, ვაფშე, სვავს პაკრიშკებს, აფუჭებს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ნომერი, აქ შეგიძლიათ დაურეკოთ და ოქრო კაცი ყველაფერს გაიკეთებ ძმაო, აი. ჟესტი ისა ვიღაცები რომ ძვირს იღებენ და კომპანიები რომ გატყუებენ, გვართა გულწრფენ, მე არ მოუტყვები რომ ას თქვენ არ მოგატყუებთ. გულწრფელი კაცია გეტყვის, თავის ფის იღებს სერვისს და რაღაცა გეტყვის რომ ეს ამდენი იღეს, ეს ამდენი იღეს რა. ოქრო კაცია, აი, ავტოკლასი. აჰა, ენერ ხო გავაკეთე რა გინდა ძმაო რეკლამა. სო გავსწორდი თუ კიდე. მაფის MVP-ს მოგებაზე რას ფიქრობ, გეკუთვნოდაო? მეგორო, ანუ ფოლი გაკეთე და 5 ადამიანი იყო შიგნით, 4 თუ 5. მე მივიღე 60% ხმების. თუმცა თამაში შედარებით კარგად ვერ ვითამაშე. შედარებითია ყველაფერი და ვერ ვითამაშე. ვიღაცები წერენ რომ რა მაგრამ ანანოს უნდა დაუთმოს და მე მივიღე გადაწყვეტილება. რატო უნდა დაუთმო? ხალხს ანანო რო უყარდეს, ანანოს მიცემდნენ ხმას. რა ხარ მე უყავარ, მე გამიყვანეს. ანუ ფინალში შემი ნახვა უნდა. ხალხის აზრს პატივი უნდა ვცეთ. ეს არ არის გრენლანდია, ეს არის საქართველო. მიხვდით ხო? 18000 კაცი რო გაძლევს מחარას ხმას, ესე იგი უნდა რომ ფინალში გნახონ რა. მე ხარ ნერვობ კალა არ ამყავს ფინალში, ბიჭო, კალას გარეშე შენ ფინალს რა აზრ. ისა, ახლა ცოტა ის შემომიდი ყაიწოთ. მინდა რომ ძალიან კარგი ფინალი ვაჩვენო, იმიტომ რომ ამ ფინალზე მე მინდა რომ ბასტოს სისხლი დავლიო. მართლა აი ბასტოს სისხლი გაუშრო რა. ანანოს სიმართლე გითხრათ არ ველაპარაკე G2G-ს. G2G-ს გითხრათ ანანო ნაწყენი ხარ არის, თუ ნაწყენია მეთქი, რა თქმა უნდა მე ჩემ ადგილს ავიღებდი და ჩაუბრალოდ წავიდოდი, მაგრამ ანანოს ცივი წყალი უნდა დაელია, იყო ესეთი შეთანხმებაც. თუმცა ანანო არ არისო ნაწყენი, უბრალოდ თვალები აქვს ცრემლიანი და თავჩაღუნული დადისო. ვერ მივხვდი ეს რაშუაში იყო იმასთან რომ მე მართლა ღირსეულად გავხდი MVP, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა დონის გუნდი იყო რომ ჩემი ცუდი თამაშით მე კარგად ვითამაშე. მიხვდით ხო? ანუ ჩემი ცუდი თამაშით MVP გახდი. ანუ რა დონის ძლიერი მოთამაშე ვარ რომ ყობას რომ ვაკეთებ, მაინც ძლიერი ვარ. მიხვდით ხო? აი ძლიერი თამაში არ იყო. შენ რა ჩემი შეჭამა პირველიდან გაჯერმე, მაგრამ სტატისტიკა ჩემია. ანუ მაფიაში სტატისტიკურად პირველი მე უფრო ხშირად ვარდები. 4-ჯერ დამიყოლეს, ზედიზედ დამინაცვლეს თავიდანა და ეხა სამშევად ვეუბნები ხალხს რომ იცოდე, ვინმე გამაგდებს, გავიგებ და დადებათ. გაიხსენე ერთი ადამიანი გორიდან, ვინც ამ ნაცისფერ ქალაქში სინათლის წერტილი იყო და არის. ბიჭო, ჩემთვის სინათლის წერტილი არის ესეთი ადამიანია, იოსები სინათლის წყაროა, ბიჭო, წერტილი კი არა, თქვენ შეხوار. იოსებ ბესოჟი ქიშო ბოდიში ძმახა ბიზიან და სინათლის წერტილიო, ბიჭო, იოსებ ბესოჟი სინათლის წყაროა, ბიჭო. თვითმზე ერისა, მამისა ჩვენისა, იოსებ ბესარონოვის სტალინი. დიდება სტალინს, დიდება გმინებს. სულ ეს ქიშოს ჩაუგდე შეჩემა რა გიხვეწები რომ დამშვიდდეს რომ ბავშვი არ გაპიდარასტებულა. შეჩემა აი სტალინს ვარლოსავ გაპიდარასტა და ეგრე მეუბნო. გორში ნათელი წერტილი ჩემთვის იყო და ვისიც მეჯერა და ვისი იმედიც მქონდა, ეს იყო ხომე და არის ეხაც ეს არის ოთო გორიტიშვილი რა. მე არ ვიცი ხორელებით მიყვებს, ალბათ ყველა მიცით რა, ოთარა. არა. ახალგაზრდა ბიჭია, რომელმაც მე შემაყვარა ტექნიკა,
აი ბავშვობიდან რო არავინ რო არსად არ მიშობდა ხოლმე, აი კაბელს რო არ მაძლევდნენ ხოლმე, ამან მიმიყვანა და ბავშვთა ახალგაზრდობის ცენტრი იყო ხოლმე, იქ ევროპელების დაფინანსებული. ეხა აგენტები არიან და ევროპელების დაფინანსებული იყო და აპარატურა ქონდა შეჩება როგორც ტელევიზიას რო არ ქონდა ეგეთ DVI-ები და დიდი აპარატურა რა აი შევხედე თავიდან ვერ მივხვდი რა იყო რა ATS-ი მეკონა ტელეფონისა ATS-ი ვიცოდი იმიტომ დაშლი მაქვს სპილენძი მაქვს გამოტანილი სულ ცდილობდა რომ ისეთ მხარეს განევითარ ეხაც მაგასწრებს გორი ისეთ მხარეს განევითარებინა რომ აი ანუ ნახე ხო თავობა ხო ზნავს რომ გორი განავითაროს მექანიკურად რა გზები ისინი ინფრასტრუქტურა ხო და თემატიკის ცოდნა რომელზეც ვიღაცა დაქცინებდა გორში რო გეთქვა აი პაიანში კი ხარ შეკეთილი ერთი წელი ზედმეტ სახელად მე პაიანში კი მქონდა იმიტომ რომ კამერები და ჩიპები მაინტერესებდა და იქ აიცოდნენ რომ პაიანში კი ხარ აი ეგა გაიგე აი პაიანში კი და ეს აწოდავს ხარ ფოტოგრაფია ანუ მაშინ ხო გეუბნები ფოტო რაღაც ფოტოაპარატი ანუ ხო რა მაგან ჩამრთო რა იდეაში ინტერესი დაინახა და მიმიშვა ხვდები ეგ არის მთავარი აი ვიღაც რო ხედავ რაღაც აინტერესებს და შენ გაქვს იმის საშუალება რომ ეს ტიპი მიუშვა აი რა დაბლოკო დავაი მიუშვი რა იმიტომ რომ აი ჩემსავით მთელი ცხოვრება ემახსოვრები რა წიგნივით გადაუშლელი წიგნივით ემახსოვრები მთელი ცხოვრება და აი სულ გეხსოვება ეგ სიკეთე რა ეხლა ჩემთვის ვიღაცას მაგალითად ბავშვობაში რამდენი ფული მოუწია არ მახსოვს აი ვინც ცოდნა მომცა ის არ დამიწყებია რა ეგ ბაზარია და მადლობა უთო აქედან გულები დუბ ეს ახალ ესე მოაკეთებ ალექსანდრემ რაღაც ჩამარტყა გუში მძიმე საგანი ეს კი შვილო აი რანე დააპატარავეთ ანუ ჩემ ბავშვობაში აი ვინო პროდე ის არის ქონდა გათხრილი ეხა ის არის მოიბეს მოხსნეს და ეს არის პროჭი გულისა ანუ არტო ტრაკი აინტერესებს ყველას შეჭება გულიდან დარჩა პროჭი ქვედან მხარე რა შეიცვალა მადლობა ყველას მადლობა ხალხო თქვენ იმიტომ რომ მალე რასაც გაიგებთ თქვენი დამსახურებაა რა თქვენი ანუ არ იფიქროთ რომ ჩვენ არაფერს შორის იმენა თქვენი გაკეთებულია ეს ყველაფერი რა მართლა ირიბად მაგრამ თქვენი კი დაგემშვიდობეთ მაგრამ მეგობრებო აქეთ პატარა დესერტი გამოგჭა ამდენ მუცლის ამოყოლვაში ჩიზკეიკია ალბათ სამცხა ნორმალურია დალიჩინია ქართულ ეზოში ამდენ ხანი პაუზის მერე იდეით ნაბის გადავდგა მე სხვებს ვერ დაველოდები რა კი მოუღავენ მოყვებიან მაგრამ რაც უფრო დიდ ნაბის ვდგა უფრო სწრაფად იწყებენ სიარულს ამიტომ დროა რომ სხვებმა სწრაფად სიარული დაიწყონ მე ამას ჩემთვის არ ვაკეთებ გაიხედე როგორ მომყვება ამასა